ჩვენი სტუდიის მომდევნო სტუმრები ისტორიკოსი ნესტან ბაგაური კორნელი კეკელიძის სახელობის საქართველოს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის საგამოფენო და საგანმანათლებლო სამსახურის ხელმძღვანელი და ბატონი რეზო კლდიაშვილი ამავე სამსახურის რესტავრაციის ლაბორატორიის ხელმძღვანელი. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. დღეს ჩვენ ძალიან საინტერესო თემაზე ვსაუბრობთ. ილია ევროპელი. ეს არის საგამოფენო საგანმანათლებლო პროექტი. საინტერესო რატო გადაწყვიტეთ, რომ ამ კუთხით წარმოგეჩინათ ილია? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ერთგულ მაყურებელს. თქვენი მაყურებლისთვის ცნობილი არის, რომ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში არის დაცული ილიას პირადი არქივი. მოგეხსენებათ, სულ ცოტა ხნის წინ ჩვენ აღვნიშნეთ ილიას საიუბილეო წელი და ვინაიდან ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს არაერთგზის წარმოუჩენია მისი გამოქვეყნებული ნაწარმოებების შავი ნაწერები, მაგალითად 8-ჯერ გადაწერილი ბაზალეთის ტბა და ასე შემდეგ, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ საიუბილეოდ რაღაც განსხვავებული უნდა გავაკეთებინა. და გადავწყვიტეთ, ვინაიდან ძალიან აქტუალური არის დღეს ევროპა და საქართველოს ინტეგრაცია ევროპასთან. გვენახა რას ფიქრობ და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ავტორიტეტი ქართულ სააზროვნო ისტორიაში. დავიწყეთ ისე, რომ არ ვიცოდით რა შეხვდებოდა გარდა იმისა, რომ თქვა მგზავრის წერილებში აქვს შესანიშნავი პასაჟები ამასთან დაკავშირებით, ტრაქტატად ქცეული ბედნიერი ერი და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენმა შედეგმა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. საბოლოო ჯამში შეიკრა შემდეგი მიმართულებებით საგამოფენო მასალა. ეს გახლავთ ის ნაწარმოებები, რომლებიც ყველამ კარგად ვიცით, მაგრამ რატომღაც არ იყო ბუნებრივია საბჭოთა წყობის დროს ეს ევროპული და პროგრესული იდეები წინ წამოწეული და ხაზგასმული ეს ხიდჩაყრტეხილობის იდეა უფრო ერგებოდა იმ იდეოლოგიას. მეორე ძალიან საინტერესოა ცნობილ ნაწარმოებებზე მინაწერები თავისთვის. როდესაც მაგალითად ბაზალეთის ტბაზე ილია მიაწერს ციტატას რა არის ინტელიგენცია, თავისთვის დაასრულებელი ფრაზებია და ძალიან არ გაგიკვირდეთო, მაგრამ ინტელიგენციას მე ვერ ვხედავ და კარგახანს არც იქნება ასეთი თავისთვის იწერს. უბის წიგნაკები, რომელიც სრულებით გამოუქვეყნებელია და 10-მდე უბის წიგნაკი არის ცენტრში დაცული და ამ უბის წიგნაკების ძალიან ბევრ გვერდზე არის ჩაწერილი ევროპული ტერმინები, მხატვრული ლიტერატურა ევროპული. გარდა ამისა, ბარგისა და მგზავრობის თანხებიც კი დაანგარიშებული ევროპაში მოგზავრობისას. იცით, მან ევროპაში ჩაიტარა მკურნალობა და ძალიან საინტერესო ილია და მისი ევროპელი მეგობრები ან დამოკიდებულება თითოეული ქვეყნისადმი, ამას მოგვიანებით კიდევ ცალკე გავშლით და ყველაზე მთავარი გამოუქვეყნებელი მასალა. წერილი, რომელსაც ჩვენ ვთვლით ამ პროექტის და ამ გამოფენის მარგალიტად, ეს არის მოგზაურობა ტიფლისში. სადაც ილია თბილის შესაბამისად გულისხმობს ალბათ მთელ საქართველოს, ვინაიდან გულია თბილისისა, ადარებს მითოლოგიურ ღმერთ იანოს. სადაც რომელსაც ორი თავი აქვს. ერთი თავი იყურება წარსულისკენ, აზიისკენ, მას ზედეტყობაო მთელი თავისი ტკივილით და ხიბლით, ხოლო მეორე ესე თვალზე ხელის მოჩრდილით იყურებაო ევროპისკენ, ის არისო ევროპელი, ხალისიანი, თუმცა მოულოდნელობებით ახსავსე. და ჩვენ არ ვიცით რა ასაკში აქვს თავად ილიას ეს დაწერილი. წერილი უთარიღოა, მაგრამ იმდენად ნათლად არის გამოხატული ილიას ხედვა. მართალია, თავიდანვე მგზავრის წერილს, როდესაც ყმაწვილი ილია წერს, ცალსახა პროგრესული ევროპისკენ მისი ხედვა, თერგი, გოეთე გახსენდებათ. ჩვენ გამოვიტანეთ ძალიან საინტერესო პასაჟი, ამას არ აქცევდნენ ხოლმე ყურადღებას, როდესაც ის ხდება სადგურში ევროპელს. და როდესაც ჩდება პოლოსკაში, ანუ რუსულ კარეტაში და დიალოგი შედგება ფრანგსა და მას შორის და ფრანგი ეუბნება ამითო როგორ მიდიხარო და ფერი რუსეთი ამით დადისო და მე რაო და იმიტომაც შორს არიან წასულები. აი აქ ყველა ციტატაში, ყველა ფრაზაში, აი დიღაც ямში კი, აი ამაში ყველაფერში იგრძნობა მისი დამოკიდებულება. თუმცა ეს დამოკიდებულება წლებთან ერთად სულ უფრო მკაფიოა და ძალიან შორს წავიდა იმით. თქვენი აღქმა ილიას პიროვნებისადმი შეიცვალა ამ არქივების აღმოჩენის შემდეგ? ჩაინახეთ აბსოლუტურად სხვანაირი ილია. დიახ, მე ვთვლი, რომ საზოგადოება არ იცნობს ილიას. ისე უნდა იცნო. დიახ. დასავლური
ყველა კითხვაზე აქვს პასუხი. მეც გეტყვით, ჩვენ ამ შემთხვევაში ექსპოზიციაზე არ გვაქვს წარმოდგენილი, მაგრამ ასევე არ ექცევნა ყურადღებას მის სტატიას მილიტარისტული ევროპა და ამერიკის მერმისი. მაშინ, როდესაც არც ერთი გეოპოლიტიკოსი წინ არის ჯერ ორი მსოფლიო ომი, ის საუბრობს, რომ მილიტარიზმში გადავარდნილ ევროპას გაასწრებს ამერიკა. 118 წლის წინ, კიდევ უფრო მეტი. წინასწარმეტყველებს ამას. რა არის ძირითადი მიზანი ამ პროექტისა? დღეს საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტსაც წარმოადგენენ ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორები. და ისეთ საინტერესო დღე არის დღეს ტექნიკურ უნივერსიტეტში სამართლისა და საერთაშორისო ურთიერთობის ფაკულტეტის დეკანის ინიციატივა იყო პროფესორ ირაკლი გაბისონიას, როდესაც გაიგო, რომ ესეთი პროექტი არსებობს ილია ევროპელი. და დღეს იხსნება ეს გამოფენა, საგანმანათლებლო ესეთ გამოფენა ტექნიკურ უნივერსიტეტში და მარტო იქ მომავალი ინჟინრები, მომავალი იურისტები, ჟურნალისტები, ერთი სიტყვით, აი რაც ახლა ნესტანმა ისაუბრა. მეც თვითონ როდესაც მიმიწვია ზაზა აბაშიძემ რესტავრაციის ლაბორატორიის ხელმძღვანელად და დავდიოდი ამ ლაბირინთებში, აი ამ ხელნაწერთა ეროვნული ცოდნა, მე გავგიჟდი. ისინი ვიფიქრე, ეს მე მარტო რატომ უნდა ვიცოდე და რა პირველი რაც გავაკეთე და მოვინდომე, ეს უკვე მეორე შეხვედრა არის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი ტექნიკურ უნივერსიტეტში. ჩვენი ტაო-კლარჯეთის ეს სამონასტრო ეს მონასტრები ბანერებზე არის ინგლისურად და რუსულად მთელი ანოტაციები და ამას ვკითხულობ და გაუგლებული ვიყავი ეს მე მარტო რატომ ვიცოდი და რატო არ მოიცოდეს ჩემო კოლეგებმა, ჩემო სტუდენტებმა და ქიმიის ფაკულტეტზე მოხდა ესეთი დღესაც მადლობას მეუბნებიან ჩემი კოლეგების და სტუდენტებს და აი ახლა დღეს აი 2 საათზე 14 საათზე იხსნება აი ეს გენიალური გამოფენა. აი მე ძალიან მადლობელი ვარ ნესტანის პიროვნების რომ გავიცანი ამ ხელნაწერების ინსტიტუტში და ბევრი ძალიან საინტერესო ამბები გვაქვს ჩვენ მოსაყოლი ადამიანების. მეც მილია გავიცანი ამ სიბერეში ასე ვთქვათ. ახლებური ილია და მე ეს უთვალები ნათდება რომ დღეს ჩვენი პროფესორა, ჩვენი სტუდენტობა სხვანაირად გაიცნობს დღეს ილიას, აი იმ ილიას, რომელიც დღეს ძალიან გვჭირდება. ეს არის თავი მიზანი ალბათ, სწორედ რაც თქვენ მიზანი. თქვენ ვეიძახეთ, რომლებიც მუშაობთ ამ სეკრეტზე, რომ ახლებური ილია გავიცანთ, ალბათ თავი მიზანი ეს არის, რომ აი რაღაცნაირად ბოლომდე შევიცნოთ ამ ადამიანის ფენომენალური აზროვნების პიროვნებას, არის პერსონა და ვინ არის ძირითადი სამიზნე თუ ყოველთვის არის ეს გათვლით. ეს არის ფართო საზოგადოების, როგორც ბატონმა რეზომ თქვა, ახლა სხვაგვარად ამ საკში გავიცანიო ილია, მაგრამ ვინაიდან ბაზისი ჩვენი საზოგადოებისა მაინც არის ახალგაზრდობა, მოსწავლეები და სტუდენტები. ჩვენ გვინდა მათ დაინახონ ისეთი, როგორიც არის. დამეთანხმებით გადაკეთება ცოტა უფრო რთულია ხოლმე. ხშირად, მით უმეტეს ასაკში ადამიანების, თუმცა აქაც ვცდილობთ რაღაცას, მაგრამ ახალგაზრდებმა გვინდა გაიცნონ ისეთი ილია, როგორიც არის. ახალგაზრდობაში მიღებული შთაბეჭდილება არის ფუნდამენტი, საფუძველი ადამიანისა. მაგალითად, მიხეილ ჯავახიშვილის მოგონებებში არის ძალიან ბევრი ილიაზე. ერთ მოგონებაში მიხეილ ჯავახიშვილი აღნიშნავს, რომ ხშირად ადიოდნენ მაწულობის საგურამოში, რის სანახავად შეიძლება საგანგებო დასულიყვნენ საგურამოში. თუ ამას არ ჩაუკვირდებით, ვერაფრით ვერ გამოყოფთ და მიხვდებით. ილიას ჰქონდა ერთი ფარდულიო, სადაც ევროპული ყაიდის შრომის იარაღები ჰქონდაო. იმის სანახავად ავდიოდითო და შევესწერიო წყაროსთან ეკამათებოდაო ადგილობრივსო, რომ ხშირად ფუჭდებოდაო, თბილისში წაღებაძვირი უჯდებოდაო, არავინ არ იცოდა და ძალიან ძნელი იყო მისი შეკეთება, მაგრამ ილია ეუბნებოდაო, რომ დავუცვილო, ეს ჩვენი სოფლის მეურნეობა ერთხელაც ხომ უნდა იქცესო ეკონომიკად და არ იყოს მარტო აღებმიცემობის საგანიო. ეს უნდა იყოს ყოველი გლეხის სახლშიო და აი ხვდებით ეს დაამახსოვრდა მიხეილ ჯავახიშვილს იმდენად რომ თავის მოგონებებში აღწერს შემდეგ. ამგვარად გვინდა რომ ჩვენი მიწოდებული ულუფები ილიაზე ამ ახალგაზრდებს ძალიან დიდხანს გაყვეთ და არ გვინდა რომ ეს გამოფენა
ჩატარდა, გაიხსნა, დასრულდა და დამთავრდა. ამიტომ ჩვენ ტექნიკური უნივერსიტეტის ჩვენ ვიყავით ამ ლექციით სასჯელ აღსრულების მე-12 დაწესებულებაში. ჩვენ ტექნიკური უნივერსიტეტში. შემდეგ ამას იხილავს 14 აპრილის ღონისძიებების ფარგლებში ჩვენი დიპლომატიური კორპუსი საკრებულოსთან ერთად დაგეგმილია გამოფენა ფოთში, ასევე ილიას სახლ-მუზეუმებში. გვინდა რომ ეს იყოს ძალიან ბევრისთვის ხელმისაწვდომი. არავის არ უნახავს მაგალითად ილიას ფეხსაცმლის შეძენის სიმბოლისი ანტონ სტენგლის ფილმიდან თავისი ხელით ანგარიშებებით. მაგალითად ილია არ გაუნახულებიათ ყურადღება თუნდაც გამოქვეყნებული ნაწერებისთვის, როგორ აღწერს ილია გერმანიაში ყოფნას, გერმანელმა ექიმმა რო აუკრძალა პარიზში გავლა მას, როგორ განიცადა ეს და როგორ ამბობს, რომ დაუჯერებელია აქ ვარ ევროპაში და პარიჟი არ უნდა ვნახო, მაგრამ რა უყოჩემს ჯანმრთელობას ახალი ნამკურნალები ვარ, რა გაეწყობა უნდა დავბრუნდაო მის უნახავად. აი ეს ყველაფერი ერთად მიწარმოწერა უორდროპებთან, როგორი უშუალო და მეგობრულია საქართველოში შეყვარებულ ბარონ დებაისთან და საბზიტო ბარათები არის დასტა ილიასთან ევროპელი მეგობრებისა. ერთგვარი ოაზისი იყო ევროპისა საქართველოში საგურამო. ილიას უნდოდა რომ ეჩვენებინა რომ ჩვენ შუამავალი ფანჯარა ეგრეთ წოდებული რუსეთის სახით ევროპასთან ურთიერთობისას არ გჭირდებოდა. გარდა ამისა, რომ ილიას თავად შეეძლო ეთარგმნა ევროპული ლიტერატურა, ესეც გამოტანილი გვაქვს ჩვენ. ილიას თარგმანები ევროპულად და ილიას ნათარგმნი ევროპული ლიტერატურა. მიმოწერა, ვთქვათ, ყიფიანი რომ დებს დასკვნას, როგორ თარგმნა ილიამ შექსპირი. ყიფიანი უწერს რომ, რადგან თქვენ მე მიყვარხართ. მეფელინის პირველი შემსრულებელი. დიახ. აცრით იქნებიო თქვენს მიმართ და უსახელებს 5-6 წიგნს, რომელიც გადმოიღო, ჩაუჯდა და გულდა, ანუ განუცემას მანამდელს, ჩაუჯდა გულდაგულ, დაადარა, შეამოწმა და ბოლოს უწერს, იცით რას? დღესო შევალაგე ისევ ეს წიგნები და გწერთო რომ ვერა წუნი ვერ ვუპოვე, მხოლოდ ერთიო, კილო. ანუ ამ ყვარელში გაზრდილ კაცს ინგლისურთან დაკავშირებით მხოლოდ ერთი წუნი უპოვა, ყიფიანმა მხოლოდ კილო, აი ძალიან ბრიტანული ინგლისური არ იყო და მხოლოდ ეგ იყო წუნი. ბატონო, აი ჩვენ ახლა ვსაუბრობთ რომ კიდე არ ვიცით კარგად ილია და თქვენ ზონეთ რომ მინდოდა ყველას თოდნოდაო. და სწორედ აღნიშნეთ რომ მოსწავლეებს ახალგაზრდებს განსაკუთრებით ჭირდება ამასაკითხი, ხო? ასეთი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქართული შეცდომა. როგორ ვფიქრობ, სკოლებში, აბიტურიენტებში, პირველ კურსელებში რამდენად მნიშვნელოვანი ამ ინფორმაციის მიწოდება? აი აუცილებელი როგორ არ არის, აი თუნდაც ლესტამ იცის ჩვენ ერთად ვიყავით ქუთაისში, აი ეს ტელეგრამოფონი ტაუკლარჯეთის ისა ბახის კიდეზე გავაკეთეთ, რომ აი ეს ხალხზე ნახა, იმიტომ რომ ეს უნიკალური ძეგლები ხა ილიას ესე უნდა წავიდეს, იცის სკოლებში უნდა შევიდეს. ისეთი საინტერესო ცენტრი არის ეს ხელნაწერი ეროვნული ცენტრი, აი ჩვენი სული, ჩვენი განძი არის განფენილი ამ ცენტრში და შესანიშნავი ადამიანები ემსახურებიან ამ ყველაფერს და ერთ-ერთი არის ლესტანი, რომელთანაც ურთიერთობა, თანამშრომლობა პირდაპირ არის, აი მე არ ვიცი. ასეთი ახალგაზრდა და ასეთი მიჭი. ყოველ შემთხვევაში აუცილებელია ჩვენ რაღაცა თავიდან უნდა გავიცნოთ ილია. და დღეს ეს ხდება ტექნიკურ უნივერსიტეტში და ძალიან მიხარია ეს ამბავი. ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, არაერთხელ ვისაუბრეთ ჩვენ ხელნაწერთა ინსტიტუტზე ჩვენ გადაცემის ჩვენ ეთერში სხვადასხვა მიმართულებით, მისი უნიკალურობა ვიცით, თუ ინტერესდება ხალხი, იგივე სკოლები, უცხოელები, დიპლომატები თუ არიან ვიზიტორებისაც აინტერესებს ეს მართლა უნიკალური ფასეულობა. საინტერესო ამბავს გეტყვი მაშინ რადგან ესე არის უკაცრავად. წელს აგვისტოში გავიმართა მანჰეტენზე, ნიუ-იორკში ქართული დრამატურგიის ფესტივალი და სადაც ქართული დრამატურგების ნაწარმოებებს, პიესებს კითხულობდნენ ამერიკელი მსახიობები. ერთ-ერთი დღე ჩემიც იყო და მაგრამ როდესაც მე მივიხედე და ვინც ეს ღონისძიება იქ გააკეთა ირინა გაჩეჩილაძეს დაურეკე და ვუთხარი ირინა მივუთხარი აი ესეთი ცენტრში მუშაობ, აი ესეთი ამბები ხდება ეს დიგიტალური ვერსიებს გადმოვიგზავნით და გადავაგზავნეთ მართლაც ბატონმა ზაზამ დაგვთხოვნებოდა ერთი სიტუაციის ყველაფერი ოფიციალურად გაკეთდა
ჩიკაგოს, ნიუ-იორკის ჟურნალისტები გაოგნებული იყვნენ ამ ჩვენი უნიკალურობით და რაც ამ ამბავს ვემსახურებ ეს არის როგორ გითხრით სულიერებაზე როცა ვლაპარაკობთ ამაზე მეტი რა უნდა მიიტანო ახალგაზრდას იქნება და სხვათა შორის ძველგაზრდების დიდი შეფასებაში საინტერესო ილიას და ბევრი კიდე ამბები გვაქვს ადამიანები. ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოვიწურა უღმისმოებლა მობრძანებისთვის ჩვენი სტუმრები გახდნენ ქალბატონი ნესტან ბაგაური კორნელი კეკელიძის სახელობის საქართველოს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის საგამოფენო და საგანმანათლებლო სამსახურის ხელმძღვანელი და ბატონ რიაზე კულტიაშვილი ამავე სამსახურის რესტავრაციის ლაბორატორიის ხელმძღვანელი ჩვენ საგამოფენო საგანმანათლებლო პროექტ ილია ევროპულზე საუბრობთ. განთიადის გადამღები ჯგუფი საქართველოს თეატრის, მუსიკის, კინოს